საკონსულტაციო ცენტრები გაიხსნა, რომლებიც იქიდან აქეთ კონსულტაციას გაგიწევენ და აქედან კიდე ჩვენ ინფორმაციას მოგცემ. ეხლა იქ თბილისში არ არსებობს ინფორმაცია, რამდენი ჰექტარი დარჩა, ვინ რა მოხნა, ვინ რა გააკეთა. საერთოდ არაფერი არ ვიცი. არც აი არც კითხულობ. იმათი მეშვებით მე ყოველდღე ხო არ დავდივარ აქეთ, არა მეცოდინება იმ დღეს აქ ვისრა ჭირდება, რომ უფრო ადვილად მოვიდეს ეს ამბავი. ყაზბეგის რაიონი ეს არის სპეციალური დატვირთვის მქონე რაიონი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი კარიბჭე, ჩრდილოეთის კარიბჭე, რომელსაც ისე როგორც ბევრ მაღალმთიანეთის სოფელს და რაიონს განსაკუთრებული მხარდაჭერა და მიდგომა, სიყვარული ჭირდება სხვანაირი ცენტრალური ხელისუფლებისგან. ამიტომ ძალიან ბევრი პრობლემაა დაგროვილი. 3-4 დღეს წინ ჩვენ ფშავში ვიყავით. მსგავსი პრობლემებია. რაც თავარია და რა ძალიან სასიამოვნოა, ხალხი არის იმედით ახლა და იმედიანად არის და ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ თითოეულმა მაცხოვრებელმა, რომელიც აქ ცხოვრობს, თავი იგზნოს ღირსეულად იმ საზოგადოების, რასაც საქართველოს მოქალაქეები ქვია. გაკეთდეს ყველაფერი, რათა არათუ მათ დატოვონ აქაურობა, არამედ წასული ადამიანები დაბრუნდნენ უკან. გაზაფხულიდანვე, როცა დაიწყება ეს ყველაფერი, პირველივე პრიორიტეტი იქნება მაღალმთიანეთის სოფლები, თავისი შეღავათიანი კრედიტით, თავისი უფასო ხვნით პატარა ფერმერებისათვის. ამას გარდა არის სერიოზული პრობლემა მესაქონლეობაში, განსაკუთრებით მეცხვარეობაში, რომელიც ზამთარში გამოსაზამთრებელ ფართებს ეხება. ადრე ხევს გამოყოფილი ჰქონდა თავისი კონკრეტული ადგილი ბარში, რომელიც რეალურად ახლა აღარ არის და ამან გამოიწვია სერიოზული პრობლემა ცხვრისულადობაში, რა ძალიან აწუხებს მოსახლეობას. მისახედია და ამას აუცილებლად მივხედავთ. ეკონომიკური აღმავლობა და ეკონომიური ზრდა იქნება საფუძველი იმისა, რომ ეს ადამიანები აქ თავს იგზნობენ უკეთესად. იგზნობენ, რომ ესენი არიან მიტოვებული, რომ მათზე ფიქრობენ და შემოსავალი ექნება თმა თავიანთი შრომით. თავის დროზე აქ სათბურები მუშაობდა. ესეც განსახილველი თემაა. აქ იყო სპეციალური ტარიფით გაზის მიწოდება, თუმცა ახალი ტექნოლოგიები არსებობს ახლა ისეთი, რომელიც ეკონომიურად მოიხმარს ამ გაზს და შესაძლებელია თავიდან დაიძრას ეს საკითხი. გარდა ამისა, ძალიან ისეთი საინტერესო თემაა თაფლი და მეფუტკრეობა, რომელსაც უკვე სერიოზულად მისდევენ და ამ რაიონს მთლიანად 3000-4000 კის პოტენციალი აქვს, რომ თაფლი აწარმოოს. გაყიდვის პრობლემა ჯერ არ აქვს, მაგრამ სურვილი ჰქონდა დაფასოების, პატარა დასაფასოებების საწარმოს დაყენება, რომელიც ასევე შესაძლებელია გაკეთდეს, რაც მათ რეალიზებას უფრო წარმატებულს გახდეს და შემოსავალს გაზდის აქ დასახლებული ადამიანებისათვის. და საბოლოო ჯამში ჩვენ ბევრად უფრო კარგად გვექნება დაცული ჩვენი ჩრდილოეთი ტერიტორია, სადაც წელში გამართული ადამიანები ცხოვრობენ, ხევის მოსახლეობა, რომელიც ნებისმიერ საზღვრის დამცველზე უფრო მაგარი და უკეთესია და ვერენერის საზღვრის დამცველი ვერ შეცვლის მოსახლეობას აქ, რომელიც აქ ცხოვრობს. ეს საქართველოსთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის რაიონია და ამასაც შესაბამისი ყურადღება მიექცევა. მინისტრის ინიციატივით მოხდა ეს, სხვათა შორის თვითონ ისურვა, რომ პირველი რაიონია, სადაც შემდეგ რაც მინისტრი გახდა გასვლა დააკეთა, პატივი დავდო მოხევებს, აინტერესებს ჩვენი პრობლემები, დაათვალიერა შეხვდა მოსახლეობას, დაათვალიერა საკალმახე მეურნეობა, გამოიკითხა მოსახლეობისაგან მათი გასაჭირი, რითი შეიძლება ამ პრობლემებს მოევლოს, რა შეიძლება ეშველოს ზამთრის საძოვრებს იმისათვის, რომ ცხვრის რაოდენობა მოიმატოს ყაზბეგის რაიონში და მრავალ სხვა საკითხსაც შეეხო და იმედი არის, რომ ყველაფერი დადებითად გადაწყდება. გაზის ტარიფზე ვილაპარაკობ, რომ რეალური იყოს, რომ სახელმწიფოც გარკვეული იყოს, რას ფიქრობს, გაზე უნდა მივიდეს და რა ზღვარზე ჩამოვიდეს. ხო, რა გაზი უნდა დაიხარჯოს. ბატონი მინისტრი გვეწვია და გაიზიარა ჩვენი გასაჭირი. სხვადასხვა გასაჭირი გჭირს, რა რო იტყვია ხოლმე მოხეებს. თუნდაც ეს რძე რომ გვაქვს, წაღება გვიჭირს, გაყიდვა გვიჭირს, ძალიან იაფად ვაბარებთ. ხო და შეგვპირდა რა, რომ იქნება ალბათ ძის მიმღები წერტი იქნება და იქ ჩავაბარებთ და მოვისვენებთ ამით მაინც. მეფუტკრობის აღორძინება ერთ-ერთი კარგი საქმიანობა იქნება მოხევებისთვის. თანაც ეს ახალი საქმიანობა არის, მეფუტკრეობა ხელში პატარ-პატარა ვიღაცებს ყავს, მაგრამ უნდა იყოს აი ორგანიზებული, ის უნდა მიეცეს სახე ორგანიზებული. აქ სახელმწიფო დახმარებაც იქნება საჭირო. ალბათ თუ ღმერთი გადმოგხედავს და
ფინანსური დახმარებაც იქნება, რომ ხარ მოსახლებამ შეიძინოს ფუტკრის ოჯახები, ესეც ძალიან საუკეთესო რაზეც არის დაპირებები. აი იმედები რაღაცა ჩნდება.